აი მოდი ვნახოთ ეს მომენტი ჩრდილებთან როგორ მუშაობთ, იმიტომ რომ აქ ჩვენ აი შეხედეთ ბექგრაუნდის სფეროც უნდა შეარჩიო მერე სწორად, იმიტომ რომ ჩრდილს ის ვსვავდნენ ხშირ შემთხვევაში. ჩრდილი და ბექგრაუნდის სფერო ერთი იყო და ამ დროს ჩრდილის ეფექტიც უკვე აღარ ჩანს ისე და აღარ არის ისეთი როგორიც უნდა იყოს და ამიტომ აი მოდი შევხედოთ თუ რაზე არის საუბარი. აი მაგალითად, ანუ ჩვენ ნახეთ, შეხედეთ რა სიტუაცია. აი ჩრდილი უფრო მუქი ფერის არის ვიდრე ბექგრაუნდიდან, ეს ეფექტი აქ ახლა კიდე გეუბნებით, მარტო ამაზე კი არ არის საუბარი, უბრალოდ ჩრდილებთან მუშაობა და უნდა ვიცოდეთ რომ ეფექტს ქმნის ხშირ შემთხვევაში ფოტოშოპში და მაგიტო. ანუ შევხედოთ მოდი კიდე ერთხელ, ესე იგი ჩვენ გვინდა აი აქ ახალი ლეიერი, მთლაჩავი ლეიერი არ გვინდა, იმიტომ რომ მერე უკვე აი საკმარისია, შეიძლება ცოტა კიდეც გაგვემუქებინა და ნახეთ ახლა ავიღო ტექსტი. და ასე ვთქვათ. მოდი, თუმცა ისევე დავწეროთ რახან ეგეთი ესეთია. კარგით, მოდი ახლა ნახოთ როგორ ვაკეთებთ ამ ყველაფერს. ახლა პირველი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ აი აქ გაჭრა სად უნდა მოვახერხოთ, ხო? აი მაგალითად, აი ამ ხელს აწყობთი, ესე იგი სადღაც ესე გავატაროთ. დაახლოებით აი ესეთი ვარიანტი გავაკეთოთ. და ვიყენებთ ამ შემთხვევაში უკვე ამ შემთხვევაში ვიყენებთ აი ამ მასკას, ხო? მასკით ერთი მხარე, ესე იგი დავმალეთ. შესაბამისად ამას ვაკოპირებთ. Ctrl J კლავიატურიდან კოპირების ბევრი ხერხი ვიცით და Ctrl T შევაბრუნებთ, ასე ვთქვათ, ანუ შევბრუნებაში რა იგულისხმება, რომ რაც იყო გამოჩენილი ის დაიმალა ამ შემთხვევაში, კოპირებულ შემთხვევაში რაც იყო დამალული ის გამოჩნდა და პირიქით, ანუ маска შევბრუნდა ფაქტიურად. ანუ რასაც თუ რამ ესეთი არის გაუგებარი, შეგიძლია მკითხოთ და კიდე ერთხელ გამარტოთ. შემდეგ ეხლა რაღაც ნაწილმა წავანაცვლოთ, Ctrl T უბრალოდ აი ესე მოუნიშნავ და კლავიატურის სისტით უბრალოდ წავანაცვლებთ აი ერთ ხარეს. და ამის შემდეგ უკვე ახალ ლეიერს ვირჩევთ და ერთ-ერთ აი კონტროლის საშუალებით ნიშნავთ. ან მოუნიშნავთ რა აი ამ ერთ იმას. რა ჩრდილ ახალ ლეიერს ატო ვირჩევთ, ეცე ჩრდილს ვაკეთებთ ახალ ლეიერზე. აქ უკვე შავფერს გამოვიძახებ და აი ჩვენი ფუნჯი მაგალითად რის საშუალებითაც აი ფუნჯი ხა რაღაც სხვა ფუნჯი არჩეული შევარჩიოთ. ჩამოვშალოთ აი აქ ფუნჯები, ამას ჩვენ ვიცით და კიდე უფრო გავივლით. აქ არის აი ჩვეულებრივი ფუნჯი ესეთი მაგალითად. რა თქმა უნდა ზომაში ვაპატარავებთ, ზომაში დაპატარავება ხდება ან აქედან ან კლავიატურის კომბინაციით, ესეც ვიცით, აი ოთხკუთხედი ფრჩხილების საშუალებით ან გავადიდებთ ან დავაპატარავებთ და ჩვეულებრივ გავატარებთ. ეხლა ნახეთ რა ხდება აქ. ჩვენ ზედა მხარე გვაქვს მონიშნული, ამიტომ შეგვიძლია ეს მოუნიშნოთ და ქვემოდან იყოს ჩრდილი რა. აი აქ გავატარებთ. ახლა ნახე, ახლა მუქი ჩრდილია, ხო? ეხლა მოდი მოვხსნათ ჯერ მონიშნო და შეხედათ აი ის გადადების ეფექტი აქვს. მაგრამ ძალიან მუქი ჩრდილია, რა თქმა უნდა, ეს არ გვაწყობს, ხო? შეუსაბამოდ ჩრდილი.
ან მოდი, ხო, აი შეგვიძლია აქედან აფასი ოპოზიტიდან ცოტა მაქნათ, რა ქვია, დაუკლოთ გამჭვირვალობა და ნახეთ. აი ახლა აქაც ფუნჯიც ისე ტარდება ცოტა ზემოდან და აი ესე ნახეთ ოდნა. აი ესე ოდნა გავატაროთ, ანუ ძალიან ქვემოთ არ ჩამოვიტანოთ ფუნჯი რა, ასე ვთქვათ. აი ესეთნაირად. Ctrl D მოხსნათ მონიშნა, აი მივიღებთ ესეთ ეფექტს, ანუ თითქოს ზემოდან არის და რა, ეს ჩრდილის ეფექტი ხშირად არის და ფოტოშოპში გამოყენებადი ესეთი ეფექტების, აი ესეთი 3D ეფექტების შესაქმნელად რა. ამიტომ ამაზე ჯობია მეტი ყურადღებით ვიღოთ. შემდეგ იქ იყო ფერები მოცემული, ხო? დანარჩენი უკვე ის კი გაგიკეთებიათ. აქ რამოდენიმე ვარიანტი არის გასათვალისწინებელი. ახლა მოგთხოვს ეს rasterize ტიპში გარდაქმნას და შემდეგ alt backspace-ით ჩაასხავთ ფერს, ანუ ის ზედა ნაწილი რომელიც იქნება. შემდეგ აქაც მონიშნავთ control Z დაჭერით და აი აქ გადანაწილი მოინიშნება, ბუნებრივია ესეც. აი აქ რო ავიღოთ ახლა ჩვენ ჩასმა, რა თქმა უნდა. ნახოთ, სხვა ფერი ავიღოთ. და აქაც რაღაც rasterize layer-ის ნად გარდაქმნა დაგვჭირდება. ანუ აი აქ მარჯვენა ღილაკიდან, ან თვითონ მოდი ნახოთ. აი, თვითონ მოგთხოვა. ახლა ჩვენ იქით ვიდექით, აი აქ ვიდექით ამაზე. გადმოვიდეთ აქ წარწერაზე. და აი თვითონ მოგთხოვა, აღარ ჩაგვასმევინა rasterize ტიპით გარდაქმნით და მე შეიძლება შეგვიძლია აქ ფერი შევარჩიოთ. სხვა და მარტივად ესე ჩავასხავთ. Ctrl D მოხსნათ მონიშნა და მივიღებთ იმ ეფექტს, რაც გვინდოდა. ანუ ნახეთ ჩრდილის ად არის აი ცალკე ლეიერზე. ამას ახლა თუ გავთიშავ, ნახეთ ის ეფექტი კი აღარ ექნება. იქნება ჩვეულებრივ ის, რაც ჩვენ მოგვქენთ, რა ქვია. გავჭერით, მარტო ის ეფექტი იქნება. აი ჩრდილი ცალკეა. ამას მე შეგვიძლია ჩვენ აი ესე ასე ვთქვათ. აი ჩრდილი ავწიოთ, ავწიოთ რაღაცები. მოკლედ ძალიან ისეთი ის არის, რა ქვია. აი ნახეთ თვითონ ჩრდილი, აი როგორ მოძრაობს, აი. ამიტომ რაღაც ესე ვთქვათ, ჯობია ცალკე ლეიერზე ეს გავაკეთოთ ყველაფერი. თუ გაქვს ამასთან დაკავშირებით რამე შეკითხვა? კარგით, ძალიან კარგით, შეკითხვა არაფერი გაქვს. კარგი, მოდი ხა ჩვენ სხვადასხვა ეფექტებიც განვიხილოთ ტექსტზე. ნახოთ, მოდი, რომელ ეფექტებზე გვაქვს საუბარი. აი მაგალითად, ეხა ვთქვათ, შევქნათ აი ესეთი ეფექტები, ესეთი რაც არ გაგვიკეთებია. აი ამ მასაც ველოდები, ამ დავალებას. საკმაოდ ესეთი იყო მოცულობითი დავალება რა. თუ ვერ გაიგეთ მითხარი და შეიძლება თავიდან ახსნა თუ რა ხერხები და მეთოდები გამოვიყენოთ. უბრალოდ აქ არის ნიუანსები, რაც მე საერთოდ გამოგადგებათ და ამიტომ ჯობია რომ იმუშაოთ, არ დაგეზაროთ და იმუშაოთ. ვიდეო გაქვთ და მოსინჯეთ. როგორც გამოგივათ ისეთნაირად მოსინჯეთ. აი ესენერად გადმომიგზავნეთ რა ხარვეზეც გექნებათ. შევხედავ და რა თქმა უნდა მე კიდე ერთხელ ავხსნი, იმიტომ რომ არის რაღაცა ნიუანსები, რაც უნდა გააკეთოთ ამ დავალებებში, მაგიტო შემამოქვს ეს დავალება. ახლა მოდი ნახოთ, აქ არის ორი ვარიანტი, ერთი და იგივეა თითქმის, უბრალოდ ერთი ცოტა გართულებულია. მოდი ცოტა მარტივიდან დავიწყოთ და შემდეგ უკვე შევეხოთ სხვა დანარჩენებს. აი მაგალითად ეხლა ხშირად არის ხოლმე სარეკლამო ბანერებზე და რაღაც ესე ლოგოებივით ესეთი ეფექტები. ანუ აი ეს არის რა, რა ეფექტია აქ საუბარი. აი მაგალითად როგორ შევქნათ მოკლედ ეს ეფექტი. ამისთვის მნიშვნელოვანია ასევე ფონტის შერჩევა, ანუ შრიფტს როგორ შევარჩევთ.
მარტო იმასაც არ არის დამოკიდებული, რომ მაგალითად ნებისმიერი შრიფტით მივიღებთ ამ ეფექტს. თვითონ ფონტი უნდა ჰქონდეს ჩვენ ამისთვის შერჩეული და ფონტის შერჩევასაც ეხლა ვნახავთ. აი მაგალითად თქვენს გახსენით ახლა ფოტოშოპი და ნახეთ აი რა ესეთი ფონტი მოძებნეთ, აბა ნახეთ თუ არის თქვენთან. აი გახსენით ფოტოშოპი და აი ფონტებში რო გადახვალთ, ნახოთ ესეთი ფონტი თუ არის თქვენთან. ასეთი რაღაცა ბალფერ ვეინერი, აბა ესეთი ფონტი თუ არის თქვენთან, ნახეთ. ანუ ესე იგი არ მოიძებნა თქვენთან ეს შრიფტი და რა უნდა ვქნათ ახლა ამისთვის? ჩვენ უნდა ვისწავლოთ შემოტანა შრიფტების, უნდა ვისწავლოთ ფუნჯების შემოტანა და ასე შემდეგ. ახლა როგორ შემოვიტანოთ ეს ტექსტი? იმიტომ რომ თლად ესეთ შეიძლება მსგავსი მოძებნო, მაგრამ აი თლად ესეთ დიზაინს ვერააცყოფ. ამიტომ ამ მნიშვნელოვანი ასევე ფოტოშოპში და ზოგადად თქვენთანაც როცა აი აწყობ HTML CSS-ში საიტს, იქ დიდი მნიშვნელობა აქვს მაგალითად რა შრიფტით იქნება გაკეთებული, რა ფონტი იქნება მითითებული მენიუში, იმიტომ რომ პირველი ეფექტი მაგალითად აქვს მენიუს, როცა შედიხარ საიტზე. აი მაგალითად ახლა ნახოთ ესეთი ვარიანტი აი აქ. აი მოდი აქ გავხსნი ახლა მე აქ sites. ესა ბრაუზერი, გამოიძახეთ თქვენს ბრაუზერი. გამოიძახეთ ბრაუზერი და ნახეთ აი აქ ესეთი რაღაც ჩავწეროთ. აი Google-ში გადავიდეთ და ჩავწეროთ აქ ესეთი რაღაც ბალიკ ვეინერი იყო, ხო? კი ბატონო, აი ნახოთ. ზუსტად ბალპარკ. აი ესეთი რაღაც. აქენ და ნახოთ, აი აქ იყოს ესეთი რაღაც. აი Google-ში გადავიდეთ და ნახოთ თორაზე გვაქვს საუბარი. აი ესეთი რაღაც. მოდი ზუსტად ნახოთ, როზე იყოს საუბარი. ვეინერ. აი ეს ამ შრიფტზე გვაქვს საუბარი. აი თვითონ გამოგვიგზავნ, გამოგვიგდო ვენერ ფონტ აი ეს და დაუნლოდ. ნახეთ, აი დაუნლოდ. მიაწერეთ დაუნლოდი. მიუთითეთ აი ეს და გადავალთ ესეთ საიტზე. ნახეთ. defont.com-ი არის ეგეთი საიტი. სადაც არის მოცემული ფონტები. და ერთ-ერთი არის აი ეს, რაც ავირჩიეთ ჩვენ იმ ფონტზე გადაგვიყვანა ზუსტად. და აქ არის დაუნლოდ, შეხედეთ დაუნლოდ. დააწკაპუნეთ ამ დაუნლოდზე. ეს დაუნლოდს დააწკაპუნეთ და გადმოიწერს ამ ფონტს. ამ ფონტს გადმოიწერს. ეხლა შედით გადმოწერილებში. გადმოვიწერეთ, ხო? შედით გადმოწერილებში. აი აქ show in folder-ში. ან დაუნლოდებში შედით მოკლედ, აი დაუნლოდ პაპკაში აი აქ. და აი აქ გვექნება ჩვენი აი ეს ფონტი. ოღონდ არის დაზიპული ფაილი. მიიღეთ ხო ეს ვარიანტი, როგორც აქ აქვს მე ახლა. შემდეგ მარჯვენა ღილაკი. მასე მარჯვენა ღილაკი დააწკაპუნეთ, რომ კონტექსტურ მენიუში მოძებნოთ აი ეს extract to ballpark, ეს რაც არის ბოლო ვარიანტი, იცი რატო? ეხლა ეს ჩვენ უნდა გავზიპოთ, ანუ დაარქივებული ფაილია და უნდა განვაარქივოთ აი ეს. და აი ნახეთ, ყვითელი ფოლდერის სახით, ჩვეულებრივ ფოლდერის სახით მივიღებთ. გავხსნათ აი ეს და აქ არის TFT ფაილი. TTF ფაილი ბოდიში, აი TTF ფაილი, აი ეს. ამას დააწკაპუნეთ ორჯერ, გავხსნათ ეს, ესა, გავხსნათ ეს ფაილი. და აი აქ ნახეთ, უნდა იყოს install.
დააჭირეთ ამ ინსტალს და ჩვეულებრივ წავა დაინსტალირებაზე. აი ესეთნაირად, მათ აი დაინსტალირებაზე წავა. თუ გავიგეთ ეს და გავაკეთეთ, მივედით აქამდე. თუ ეს გავაკეთეთ, ეხლა ნახეთ, კი ბატონ, ა კარგით, კარგით, თუ დააინსტალირეთ, ეხლა ნახეთ, შედით, ეხლა უკვე შედით აი აქ. და ხელსაწყო აირჩიეთ ისევ, შედით აი აქ და დაწერეთ ისევ ბალ. ესეთ რაღაც აკრიბეთ და უნდა ამოგიგდოს უკვე. აბა ნახეთ თუ მიიღეთ აი ეს ვარიანტი. ანუ აქ უკვე შრიფტებში უნდა იყოს მოცემული ის, რაც ჩვენ, რასაც ჩვენ მივეცით ინსტალაცია. როგორც კი ჩამოშლით, გამოიტანა ხო? გამოიტანა, ნიკა? ესე იგი გვაქვს, ძალიან კარგი. ავირჩიოთ უკვე აი ეს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, კი ბატონო. და ჩვეულებრივ ამის შემდეგ უკვე ნახეთ როგორც კი მივიღებთ უკვე განსხვავებულ შრიფტს აი აქ. ავკრიბოთ ეხლა ეს ტექსტი ზუსტად რაც გვაქვს მოცემული აქ, რაღაც ფეას ვარი თუ რა, არ აქვს მნიშვნელობა, ავკრიბოთ. და მოდი ესეთ რაღაცა გავაკეთოთ. ეს ერთი რაც ავკრიბეთ აი აქ. ხო, ეს პირველი დიდი ასოთი არის აკრებილი. შემდეგ, ანუ ეს სათითაოდ გავაკეთოთ ერთი აი ეს, ერთი ვარიანტი. შემდეგ დავწეროთ მეორე. ესეც დიდი ასოთი პირველი. პირველი დიდი ასოთი იყოს და მერე დანარჩენი ჩვეულები. ესეც ხო, რაღაც ესეთი რაღაც აქვს. Ну, მოკლედ, ესეც ასეთნაირად წამოვიღოთ. ორი ვარიანტი გავაკეთოთ, აი ესე. და მესამე არის უფრო პატარა not. ესეთ რაღაც წერია, მე მგონი. აი ესე. და რა თქმა უნდა, ამას აი ესე control t-ი დავაპატარავებთ. აი ეს shift alt control აი ესე ნაი დავაპატარებთ და აი მას წამოვიღებთ და ჩავსვავთ. გაწდა ხმა, მე მგონი ინტერნეტის ბრალია. გესმით ხო, ხმა და ხედავთ კიდეც. მოკლედ ესე იგი, აი ეს. ჩავშოთ აი აქ. აი მივიღებთ განლაგებას ესეთი, ასე ვთქვათ. ესეთ განლაგებას. და ახლა ნახოთ, მოდი ეს რამოდენჯერ უნდა დავაკოპიროთ და ასე შემდეგ. რატო გვინდა ამის კოპირება? მოდი ჯერ აი ეს მოვაქციოთ ერთ ჯგუფში. ერთ ჯგუფში მოვაქციოთ.
აი აქ. და მოდი ფერით შევცვალოთ წარწერას. ნახოთ, მოდი. აქ არის, ესე იგი, ნახეთ რა ხდება. მოდი ახლოში მოვიტან და უფრო კარგად გავარჩიოთ. ანუ დუბლირებული, ანუ რატო არის, იმიტომ რომ ერთი არის ეს ყვითელი შიგთავსით და ესეთი ლურჯი კონტურით, მეორე უკვე წითელი შიგთავსით და ესე მოლურჯო კონტურით. აქედან გამომდინარე, მოდი ეს, რა თქმა უნდა, ფერი უნდა შეიცვალოს. აი აქედან ავიღოთ. თუმდაც აი პიპეტკით მოყვითალო ფერი და ჩაულებრივ. ვარ თუ ანუ ხო რაღაც მე მგონი ვარწერია თუ არ ვთები. არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ რაღაც ესეთი ტექსტი მივიღოთ. ანუ ამას რატო ამახვილებ ყურადღებას, იცი? აი აქ რო სადღაც ჩასმული არის, აი ეს not როა ჩასმული. ეს თვითონ ესეთი წარწერის სტრუქტურაა, ესეთ რო მაძლევს ამის საშუალებას. ეხლა სხვა ფონტი რო ამეღო, ესეთ ფორმას ვერ მივიღებდი. ამიტომ შევარჩიე ეს ფონტი, რომ მაქსიმალურად მიმეგვანებინა. შესაბამისად, ეხლა მოდი ეს ფერი ჩავასხათ თითოეულთან. აი ეს ფერი ავიღოთ. აქაც იგივე გავაკეთოთ. ამ წარწერაზეც. აი ესეთი ფერი. აქაც ამ პატარა წარწერაზეც იგივე ფერი. მივანიჭოთ. აი ესეთნაირად. მოკლედ წარწერებს მივანიჭეთ ეს ფერი. და ეხლა ჩვენ გვინდა კონტური. აი ამაზე. კონტური გვინდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ ეს მოლურჯო კონტური. შესაბამისად, აი აქ კონტურს გავაკეთებთ. როგორც ვიცით ჩვენ აქ FX-ებიდან. ეს არის რა, რომელი იქნება აქედან? ანუ რას ავირჩევთ? შეხედეთ, რა უნდა ავირჩიოთ ახლა ჩვენ გარშემო ესეთი შემოწერილობისთვის. ესეთ რაღაც რო გავაკეთოთ. კონტური რო გავაკეთოთ, მოლურჯო კონტური. რას ვირჩევთ აქედან? ანუ რა ეს ეფექტი უნდა ავირჩიოთ? არ გახსოვთ? ეს არის stroke. აი ეს. უნდა ნახეთ რა ის აქ ბეველი უნდა გამორთოთ, ეს აქ ჭირდება ბეველი ჩვენ. უნდა გადავიდეთ stroke-ზე. Stroke. აა ერთი წამით მოდი ნახოთ რა შეასაქმე. აი პირდაპირ აქედან FX-ებიდან ჩვენ ავირჩევთ strokes. აი ნახეთ, ავირჩიეთ stroke-ი და მივიღეთ დეფაულტად აქ იყარჩეულ თეთრი ფერი. ახლა ჩვენ გვინდა აი თუნდაც აქედან ავიღოთ პიპეტკით ლურჯი ესეთი ფერი. ავირჩიეთ უბრალოდ, მოდი დავუკლოთ კონტურს, აქ 11 აქვს საზომა, მოდი ჩამოვაკლოთ ცოტა, იყოს აი ესეთი მაგალითად 6 კონტური, 6 ზომა ესეთი. და ოკეი, რილაქსი დაწკაპუნებით, აი მივიღებთ პირველ ეფექტს, რაც უნდა მიგვეღო. ანუ შიგ თავსი შიგნით და პლუს გარშემო კონტური. ეს კონტურები ჩვენ ვიცით აქედანაც, აი ედიტიდან stroke არის აქ ესეთი. Stroke და აქედან შეიძლება გავაკეთოთ. თუმცა აქვე გვაქვს ეს ყველაფერი და ამით შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. შემდეგ, მოდი ეს წარწერაც და გავადიდოთ, აბა რა ეფექტი მოგცეს. აი ამ წარწერა. აი აქ პატარა წარწერა რომ არის, მოდი ეს ცოტა გავადიდოთ და შევხედოთ. ანუ მოკლედ შრიფტი იმიტომ შემოვიტანე სხვა რო.
ამის საშუალებას, ესეთი განლაგების საშუალებას, მაგალითად, სხვა შეფტი არ მოგცემდა. ამიტომ ესეთი ავირჩიეთ, იმიტომ ეფექტიც რომ იგივე კონდეს ეფექტიც, ამიტომ ესე ვირჩიმთ. შემდეგ ესე იგი, აი თუ დავაკვირდებით აი აქ ასეთი ეფექტი აქვს, ანუ წითელი და მოლურჯო, ანუ სამგანზომილებიანი ეფექტიც აქვს ასეთ შემთხვევაში და პლუს აი იქ სხვა ფერის წარწერა გვაქვს და სხვა კონტურის. აქედან გამომდინარე, როგორ უნდა მოიქცეთ ახლა, რომ ესეთი ეფექტი მივიღოთ? ანუ ერთი ვარიანტი გვაქვს, აი რაც აქ გვაქვს მოცემული, აი ამით გავაზიარებ ეკრანს. აი მივედით ხო აქამდე, რასაც ვაკეთებთ. ესე იგი, მაშინ ახლა მითხარით, აბა ესეთი ეფექტისთვის, აი წითელი რასაც აქვს, აი ეს რა შეიძლება გაკეთდეს ამისთვის, აბა? როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს? ნიკა, იცი? ხა, აბა. სტროუკი ჩვენ გამოვიყენეთ ამაზე. ხა, კიდე რო სტროუკი გამოვიყენოთ, შეხედეთ, აი მაგალითად მოდი გამოვიყენოთ მეორე სტროუკიც, ხო? შეხედეთ. აი შეგვიძლია აქ მეორე სტროუკი რო გამოვიყენოთ ახლა ჩვენ აი აქ. სხვა ფერზე გადავიდეთ, აი ნახალდა და წითელ ფერზე, ხო? იგივე უბრალოდ შეიცვლება, მეტი არაფერი არ მოხდება. აქედან გამომდინარე, ძალიან მარტივია. უნდა დაკოპირდეს ეს მოცემულობა, რაც აქვს აი აქ ერთი ჯგუფი. დაკოპირდეს. მაგალითად შეგვიძლია Ctrl J. ან იგივე მოუკიდოთ ხელი წამოვიღოთ და აი აქ, ხო ვიცით, პლუს ნიშანსი ჩავაგდოთ. ამით კოპირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა აი ეს მის ქვემოთ რაც არის, ეს არის აი ეს. ახლა ამაზე შევცვალოთ stroke-ი უბრალოდ, მეტი არაფერი. ეს ახლა მაგალითად 3 მაქვს მე, ნახე დაკოპირებული 1 2 და 3 მაქვს დაკოპირებული, აი ეს ვარიანტი. მაგრამ შეხედეთ, ეს ერთმანეთის ერთ იმაზე ერთ ადგილზეა რა, ერთმანეთის უკან არის ეს. ახლა ის რო გადავაადგილო, აი ნახეთ, მის უკან მეორეა და ასე შემდეგ. ამიტომ აი ამ მეორე ანუ მის უკან მდგომზე ჩამოვიდეთ და აქედან შევცვალოთ stroke-ი. კიდე აქედან გამოვიძახოთ. კინდაც აი აქ ეს ეფექტი ხო გადაყვა ამას კოპირების დროს. აი ამ ეფექტზე დავაც გაბუნებ. და აი აქედან შევცვლი უკვე. წითელი ფერი მინდა ხო აი აქ. ესეთ ფერს შევცვლი. შემიძლია მოუმატო კიდეც. ოღონდ ეს შიგა ფერია ეხლა, ისა ბოდიში, ეს შიგა ფერია ეხლა. ჩვენ ჯერ შიგნით გვინდა წითელი ფერი გავაკეთოთ, ხო? აი ნახეთ, თუ გადმოუწევთ ამას, მოდი ჯერ ფერი აქედან ჩავასხათ ეხლა, ნახე. ფერი აქედან ჩავასხა, წითელი ფერი აქედან ავირჩიოთ. ახლა ნახეთ, წითელი ფერი ჩასმულია შიგნით. იმიტომ რომ თუ გადმოუწემ ეხლა, როგორ გადმოუწიო, აი ამაზე დავდექი და კლავიატურაზე არსებული ისრებით, აი მარჯვნივ მიმართული ისრით გამოუწემ უბრალოდ, შეხედეთ. და აი აქ, მოდი ჩავასხათ ფერი. ან შეგვიძლია აქედანვე გავაკეთოთ ფერის ჩასმა, შეხედეთ. არის ეგ ვარიანტიც გვაქვს, solid color-ი. რომდეს ან თლიანად ნახეთ, მაშინა დავაკოპიროთ. ანუ კი დავაკოპირ მოვნიშნოთ. ჩამოვშალოთ და აი ესე ნახეთ, შიგნით ხო არის ეს არსებული ტექსტები აი აქ. ეს. ან მოდი აქედანვე პირდაპირ ესე იგი ავირჩიოთ აი ეს. ან საერთოდაც solid color-ით ნახოთ როგორ გამოგვივა. ეს ფონზე აკეთებს ამას, ამიტომ არ გჭირდება ეს.
შეგვიძლია აი მაგალითად გაერთიანებაც კონტროლე ერთი ლეიერი იქნება. თუ მოვნიშნავთ შემდეგ ამას და აგერ ავირჩევთ ფერს. აი თუნდაც აქედან ზუსტი ფერი ავირჩიოთ. წითელი ფერი. ოკეი, რილაქსზე დაწკაპუნებით. და ჩავასხათ ფერი ერთ-ერთი. აი ნახეთ თუ გავთიშავთ. ან ფაქტია რომ აქ გვდგებართ, ხო? აი ჩავასხავთ ფერს. ანუ ეს ახლა ნახეთ მეტად გამოწეულია, ხო? ოდნავ ახლა მოკიდა ის იმაზე, აი გადასაადგილებელი ხელსაწყოთი, აი ოდნავ შევწევთ ჩიგნით. ანუ ისრები თუ ამოძრავებთ რა, მარჯვნივ მიმართული ისრით, ან შეგვიძლია ოდნავ ქვემოთაც წამოვიღოთ, შეხედეთ, ქვემოთ მიმართული ისრით, აი პრო ესეთი ეფექტი ექნება, როგორც აქ არის. აქ ოდნავ აწეულიც არის კიდე, ესეც გაითვალისწინეთ ნახეთ. ტრანსფორმაციით ოდნავ ზემოთ არის აწეული ჩვენ, ესე იგი, როგორც დავწერეთ, ისეთნაირად არის. ანუ ნახეთ, ფერი ჩავასხეთ, მოკლედ უკანა, ანუ დავაკოპირეთ და შემდეგ ჩავასხეთ არჩეული ფერი. მივედით აქამდე. ანუ უბრალოდ თუ ვერ ვასხავთ ლეიერებში, აი ამ ყველა იმას. გავაერთიანოთ ჩვეულებრივ, ესე მოუნიშნოთ Shift-ის დახმარებით და Control E კლავიატურაზე კომბინაციით გავაერთიანოთ ლეიერები და ამის შემდეგ უკვე მარტივად ჩავასხავთ ფერს. ამით მივხვდებით, რომ აი ესეთი ვარიანტია. ეხლა მოდი კონტურით შევუცვალოთ ამას მეტი ეფექტურობისთვის. შეიძლება აი Strokes-ზე გადავიდეთ აქედან. პირდაპირ აქედან გადავიდეთ Strokes-ზე. აი აქედანვე და ნახავთ ამით რას ვაკეთებთ. შეხედეთ. ანუ აქედან კი აღარ გვჭირდება ჩვენ გამოძახება ეფექტებიდან. აქედანვე, იმიტომ რომ აქ ეს Stroke-ი არსებობს. აი ამაზე მაგალითად. და აწკაპუნეთ და პირდაპირ გამოვა აი აქ. და აქ. გამარჯობათ. არა, სამწუხარო დორნი ვარ და რატომღაც. მადლობა. ხო, ნახეთ, აი აქედან ავირჩიოთ მაგალითად, ცოტა უფრო ოქი ფერი შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ. მოუმატოთ კიდეც კონტური თუ სასურველი იქნება დიზაინისთვის. და მივიღებთ ესეთნაირ, ასე ვთქვათ, ეფექტს. და პლუს კიდევ გვაქვს აი გარშემო კიდე ერთი კონტური, თეთრი კონტური, ხო? ანუ ეს ახლა ყველასთვის არის ეს კონტური. აი თუ დააკვირდებით, ყველა აი აქ არსებულ ლეიერზე გვაქვს აი ეს კონტური. ეხლა ეს როგორ გავაკეთოთ, რომ ყველასთვის იყოს, აი? იმიტომ რომ ეხლა მე თუ აქ შევასწორებ აი მაგალითად რომელიმე ნებისმიერზე აი აქ დავამატებ კონტურს, აი სიტყვაზე ვთქვათ, აი აქ დავამატე კონტური. თეთრი, ხო? ნახეთ, ამაზე შესწორდა. ამაზე შესწორდა უბრალოდ, აი თუ დააკვირდებით, ნახეთ თვითონ იმაზე იმ ლეიერზე შესწორდა და არა საერთოდ. ამიტომ როგორ მოიქცეთ ამისთვის, აბა? ვინ მეტყვის რომ ყველაზე აბსოლუტურად გარშემო როგორც აქ არის მთლიანად კონდეს ყველაზე კონტური. ანუ რა უნდა ვქნათ ამისთვის? ანუ თუ ესე იგი ცალ-ცალკე აი ამისთვის გავაკეთებ მარტო ერთ რაღაცაზე გამოხდება, ასე ვთქვათ, ერთ ზედაპირზე, აი თუნდაც აი ვითლიანზე თქვა სიტუაციაზე, თუ აი აქ ჩამოვალთ ნახეთ რომელი ქრება, ანუ მარტო ამაზე გაკეთდება ეს კონტური და ასე შემდეგ, ხო?
ამისათვის რა უნდა ვქნათ, რომ ყველაზე გაკეთდეს აი ეს? ანუ როგორ მოვიქეცით ჩვენ აი აქ ამ შემთხვევაში ყველაზე რო ჩაგვესხათ ფერი, აი ყველა ტექსტზე რა გავაკეთეთ ამისთვის? აი ესე ჩაშლილად რომ იყო ტექსტი, ხო იყო ესე ჩაშლილად, აი რამოდენიმე ვარიანტი იყო ტექსტის, ხო? აქ რა გავაკეთეთ? უბრალოდ გავაერთიანეთ, ხო, ეს ტექსტი? და შესაბამისად რახან გაერთიანდა ერთ ლეიერზე მოექცა. ასე ვთქვათ, ყველაზე ჩაესხა მერე ფერი, ხო? ან ეს ვარიანტი, ან თუ გვინდა რომ ესე ჩაშლილად იყოს, მაშინ რა უნდა ვქნათ? მოვნიშნოთ ყველა, ხო? აი ყველა ლეის მოვნიშნოთ, ანუ ყველა ჯგუფი სამივე ერთად. თუ არ გავაერთიანებთ, უბრალოდ მოვნიშნოთ. და ამონიშნეთ, რას მივიღებ ახლა მე. ნახეთ, ყველაზე ვიმოქმედებ. აი გამოვიძახებ ახლა, ნახეთ. ნახოთ. ა ერთ ჯგუფში მოვაქციოთ კიდევ. კიდევ ნახეთ, რახან აქ არ არის აქტიური, აქტიური არ არის აი აქ ეს FX-ი. და არ გვინდა ჩვენ გაერთიანება, აი control E-თი ახლა ეს ჯგუფები რომ გავაერთიანოთ და ესეთი რაღაცა მივიღოთ, ხო? არ გვინდა, იმიტომ რომ აქ ჯგუფებში კიდე შეიძლება რაღაც რაღაცების ცვლილება დაგჭირდეს ჩვენ. ხო, ან ტექსტი შევცვალოთ, ან რაღაც კონკრეტულ რომელიმეზე ფერი შევცვალოთ. ახლა მე ეს რომ გავაერთიანო, მე ისო გავაერთიანო. საკმაოდ არ იქნება, ასე ვთქვათ, მოსახერხებელი, იმიტომ რომ ეს უკვე ერთი რაღაცა მთლიანი, ხო? იქნებ მე მინდა აი მწითლიანს ფერი შეუცვალო და წითელი კი არ იყოს, იყოს სხვა ფერი იყოს და ასე შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე არ მაწყობს ეს ვარიანტი. ამიტომ რა შეიძლება გაკეთდეს აი აქ? ანუ ეს არ გამომადგება. ამისათვის კიდე ერთ ჯგუფში მოვაქციოთ. შეხედეთ, აი მოვნიშნოთ სულ ყველა. და ეს სამივე კიდე ერთ ჯგუფში გავაერთიანოთ. იმიტომ რომ აქ არ არის ეს აქტიური აი ეს FX-ი. აი ერთ ჯგუფში თუ გავაერთიანებ, უკვე ნახეთ, უკვე გააქტიურდა, ანუ ერთ იმაშია მოქცეული რა. აი ეს ერთ ჯგუფშია მოქცეული. ამიტომ უკვე აქედან FX-იდან შემიძლია თავისუფლად გამოვიძახოს throw-ი და აქედან გამომდინარე აბა ნახოთ თქვენ თვითონაც შეეცადეთ. აი ნახეთ უკვე თითქმის აი ყველაზე აქვს, შეხედეთ აი თეთრი კონტური. შემიძლია ეს თეთრი კონტურის ზომა გავზარდო, აი ესე მივიღებ. რა თქმა უნდა ახლა ესაც არ იქნება სასურველი, ჩვეულებრივ. დავიყვანოთ სტანდარტულ ზომაზე. აი ესეთნაირად და მივიღებ მთლიანად გარშემო აი თეთრ კონტურს. აი ეს მეტი ეფექტისთვის შეგიძლიათ აი უკან ფონი ჩავამუქოთ. ანუ ოდი თლათ შავი რო არ იყოს, აქედან ავიღოთ ფერი, რაღაც ესეთი ფერი ავიღოთ აქედან და ჩავასხათ აი აქ alt backspace-ით. აი შემდეგ აქ რაც არის აღებული ახლა. აი ეს. ვიტელი ჯურები და მსგავსი რაღაცეები, ხო? ჩვეულებრივ ძალიან მარტივია, როგორ შეიძლება გავაკეთოთ აი ეს, თუნდაც ესეთი პატარა ჯურები. რა შეიძლება ავიღოთ აქედან? აი ელემენტარული ამით შეგვიძლია გავაკეთოთ. რომ რა თქმა უნდა ახალ ლეიერზე, ხო? ფერის ჩასმა მოხდება ახალ ლეიერზე, ესეთნაირად. ავიღოთ ახალი ლეიერი და რა თქმა უნდა აქ ისო ფერი აქედან ავირჩიოთ. იპედგან. ავიღოთ ფერი და alt backspace-ით ჩავასხათ. alt backspace-ით.
ეხა ნახეთ რა ხდება. ეხა როგორ გავაკეთოთ აი ეს მეორენაირად, ეხა ახლიდან რო არავიღოთ, შეხედეთ, ახლიდან რო არავიღოთ ჩვენ, აქ შეგვიძლია დავარღვიოთ სისქეს, სისქის სიმეტრია, სიგრძის სიმეტრია და ასე შემდეგ, ხო? ანუ როგორ მოვიქცეთ ამისთვის, აბა, ვინ მეტყვის, რომ მეორე არ გავაკეთო მე ახლიდან მონიშნა. ესეთნაირად. რა უნდა? კოპირება გავაკეთოთ, კი ბატონო, გავაკეთოთ ამის კოპირება. ნახეთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ კოპირება. ეხლა ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად თუ აქ დავაცკაპუნებთ აი ამაზე. ალდღილაკის საშუალებით გადავაადგილებთ, ხო? და ასე შემდეგ, მაგრამ მე აი ეს უნდა დავატრიალოთ, ზუსტად მოვიტანოთ ამ ადგილზე ცენტრში და ასე შემდეგ, ხო? ესეც არ გვაწყობს ეხლა. კიდევ აი მაგ დავაკოპირე ეხლა მე ეს არის ეს ლეიერია, ხო? აი მოდი შევამციროთ აი ეს. აი ეს ლეიერია, კი ბატონო, ეხლა დავაკოპირებ ამ ლეიერს. აი ჩავაგდებ. და ამის უკან არის. ეხლა რა უყუ ამას, თქო როგორ დავატრიალოთ? ისე რომ ჯვრის ფორმა მივცეთ. შეიძლება თქვათ, რომ აი ტრანსფორმაციით, ხო, კონტროლ ტეთი და შემდეგ დავატრიალოთ აი ესე. მაგრამ უკეთესი ვარიანტი როგორ შეიძლება მოვძებნოთ, აბა? რა შეიძლება ვთქვათ? მოდი აქედანაც რო ეს კოპირება წავშალოთ, არ გვინა. გრადუსულად უნდა დავატრიალოთ, დიახ. ანუ კოპირების ერთ-ერთი ხერხი კიდევ არის აქედან შეხედეთ, აი მოუნიშნეთ აი ეს. აქედან edit, copy. და ნახეთ კიდევ რა არის, ეს გამოყენებული გვაქვს ჩვენ edit, paste special და paste in place. აი პირდაპირ აქ ჩავარდა ამის უკან. როგორც წეხან აქედან დავაკოპირეთ რა. უბრალოდ ერთი ვარიანტია, რომ control t-ი ან იგივე აქედან edit transform-თან transform rotate-ით. აი შეგვიძლია ესეც rotate-ით. გრადუსულად დავატრიალოთ. აი აქ მიუთითოთ, ნახეთ. 90 გრადუსი. დრო ჩვენ ვიცით ეს არის 90 გრადუსით დატრიალება. თუ 360-ით დავატრიალებთ, იგივენაირად დაждდება აი ამ ზონაზე. ანუ 90 გრადუსით დავატრიალებთ და ზუსტად ეგეთი რაღაცა მივიღეთ. ან არის ესეთი რაღაცა, ხედეთ, მარჯვენა ღილაკზე დაწკაპუნებით. მოდი ახლოს მოვიტანოთ. ახლოს მოვიტანოთ. და აქ არის ესეთი რაღაც, ნახეთ, მარჯვენა ღილაკზე დაწკაპუნებით. ნახეთ, აქ არის rotate, აი ნახეთ, დატრიალება 90 გრადუსით. იგივენაირად შეიძლება მოვახდინოთ აი ეს. უბრალოდ ეხა იქ ცდომილება იყო და მაგიტო არის, რომ აი აქ 9 გრადუსი დარჩა. არ გავანულე და მაგიტო. აი აქიდან მაშინ მივუთითოთ 90. აი აქ. მაგის გამოა, რომ აი ეს რო არ გავანულე რა. აი ეს. ანუ შემიძლია აქ მარჯვენა ღილაკიდან მითითებით აი აქ უთხრა რომ დატრიალდი 90 გრადუსით. ან აქ გამეწერა იგივე 90 გრადუსზე, მაინც ჩაიწერა. ენტერ ღილაკს დაწკაპუნებით მივიღებ. რა თქმა უნდა, იმას რაც უნდა მიმეღო. ეხლა ეს ორი ლეიერია აი აქ. დავაერთიანოთ. და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტრანსფორმაციისთვის რა, ნუ ეხლა ამხელა არ არის ჯვრები, ეს პატარა დავაპატარაოთ. და როგორც აქ არის, ოდნავ გადავხაროთ აი ეს. აი ეს ოდნავ. მაუს თუ გამოვიტანთ გარეთ, აი ოდნავ გადავხაროთ აი ეს. ენტერით დავეთანხმოთ. Ctrl მინუსი დავაბრუნოთ და ჩაულებრივ ახლა სტანდარტულად ამას Alt ღილაკის საშუალებით დავაკოპირებთ და განვათავსებთ. ესეთნაირად, როგორც არის იქ მოცემული. და ნუ აქაც შემიძლია ახლა ეს ერთ გრუპაში ჩავაში, ერთ ჯგუფში და რაღაც star დავაწერო მაგალითად. ვარსკვლავების მსგავსი ესეთ რა. Ну დაახლოებით მივიღეთ აი ესეთი ეფექტი, რაც უნდა მიგვეღო ჩვენ შემთხვევაში. შემდეგ აი ამის მსგავსი წეხან რაც ნახეთ, მოდი პარემ შემოვიტანოთ და მაქსიმალურად დავაახლოოთ. აი მაგალითად ეხლა
აქ რა განსხვავებები არის? უბრალოდ როგორც აქ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა კონტური, აქაც სხვადასხვა კონტური აქვს და გარშემო თეთრი კონტური. პლუს აქ რა აქვს დამატებული? უფრო მეტად გაფორმებულია, შავ ფონზეა. მოდი ეს იგივე ეფექტი ხა ჩვენც რომ მივიღოთ. აი აქ შავი ფონი ჩავასხათ თუნებავთ. Alt backspace-ით, ესა Alt backspace-ით. და დაახლოებით იგივე ფონზე დავსვათ. პლუს რა აქვს გაკეთებული? აი თითქოს შუქის ანარეგლი, აი ეს თეთრი რაღაცები, ხო? აი ეს როგორ გავაკეთოთ ახლა, აბა? ამას თუ მეტყვით. როგორ შეიძლება აი ეს ანარეკლები მივიღოთ? შეგიძლია მითხრათ? ხო. ანუ აბა ნახოთ. ანუ ესეთი რაღაცები, ანუ შეგვიძლია როგორ ანუ წრიული რაღაცაა, ხო? აი წრიული, წრიულის მსგავსია. მოდი ჩვენც მოვიტანოთ ახლოში და მსგავსი რაღაცები გავაკეთოთ. ანუ აქ ორი ვარიანტია, შეგიძლია ნებისმიერ აი წრე აიღო. აი მაგალითად ავიღოთ რაღაცა წრე ესეთი. აი თუნდაც მოდი აქ გავაკეთოთ. და მეორე წრეთი აი ამ ღილაკზე გადავერთოთ. იმიტომ რომ სხვა საშუალებებია. აი subscribe რომ აწერია. და ნახეთ, აი მოდი აქ იდე ახლოში მოვიტან, რომ უფრო კარგად გავარჩიოთ ეს. მეორე წრე, ანუ კვეთა გავაკეთოთ, ნახეთ? აი ესეთი კვეთა გავაკეთოთ. ანუ ჩამოვჭრათ ეს ნაწილი. აი მივიღებთ ესეთ პატარა ნაწილს. და აქედან მე ახალი ლეიერი გავხსნათ და თეთრი ფერი Ctrl Backspace-ით მივცეთ თეთრი ფერი და Ctrl D-თი მოხსნათ მონიშნა. ეს ერთი ვარიანტი. აი გავიმეორებ თავიდან. რა კომბინაცია გავაკეთეთ? ესე იგი წრე ავიღეთ, ჩვეულებრივ ესეთი ელიფსური ფორმა მივეცით და არა მრგვალი ფორმა. ესე ელიფსური ფორმა სიგრძით. მერე აქ დააკვირდით, როცა ამას აიღოთ, მისი დამატებითი ხელსაწყოები გამოვა აი აქ და აქ უნდა ავიღოთ მესამე, ეს არის subscribe, ჩამოჭრა. Subscribe from selection. ან მოჭრას გავაკეთებთ მონიშნულიდან. ნახეთ, მინუს ნიშანიც აქვს თვითონ. ან ნებისმიერი სხვა რო იყოს, მაშინ alt-ზე უნდა დააცკაპონოთ. აი ნებისმიერ სხვა რაღაცაზე არის გადართული, თუ alt-ზე დააცკაპონებთ, ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება, მაინც აქ გადმოერთება. აი. ნახეთ, გადმოერთო მაინც აქ. alt-ზე გეჭირებათ ხელი და უბრალოდ ნახეთ, აი ესეთნაირად გადაატარებთ, სად უნდა მოიჭრას, აი დაახლოებით აი ამ ადგილზე აქ. აი ესეთნაირად. მოიჭრება ეს და შემდეგ ახალი ლეიერი ავიღოთ. და იქან თეთრი ფერი ჩავასხოთ, რახან უკანა ფერი არის Ctrl Backspace-ით ჩავასხოთ. აი წინა ფერი შავია, უკანა თეთრია და აი Ctrl Backspace-ით მარტივად ჩავასხოთ თეთრ ფერს. ესეთი ვარიანტი მივიღეთ ერთი ეს. კი ბატონო, მოჭრა გავიმეოროთ, შეხედეთ. გვაქვს ჩვეულებრივი ელიფსი, ესე ჩამოვატარეთ, ანუ იმას რო აიღებთ მოსანიშნ აი წრიულს, აი აქედან წრიულს. ჩვეულებრივ ჩამოვატარეთ ესე სიგრძეზე. აი ეს ელიფსურად. შემდეგ ან alt-ით ან აქ გადაერთეთ. ან alt-ზე უნდა გეჭიროს თხელი და არაუშვათ, ან მარტივად რო ეგრე არის, მაგრამ გადაერთეთ აი ამ მესამე ღილაკზე. და დაახლოებით ახლა აი თქვენ თვითონ აი ეს დაახლოებით ამ იმიდან, ადგილიდან წამოიღეთ, აი გადაიმაქენთ, გადაფარეთ რა ის მეორე წრე ესეთნაირად, ნახეთ? აი ეს. გაუშვით ხელი და მოეჭრება. ან თუ აქაც სწორკუთხოვანი გინათ, როგორც აქ არის, Ctrl Z-ით დააბრუნე უკან და დაახლოებით აქედან დაიწყე და
ის აი თქვენ მოზომეთ ახლა, ნახეთ შეხედეთ აი ესეთი რაღაც. და მე ახალი ლეიერი გახსნით და control backspace-ით ფერი ჩააცხით და control z-ით მოხსნით მონიშნა. გავაკეთეთ? თუ ეს ვერ გავაკეთეთ, შეხედეთ მეორე ძალიან კარგი თუ გააკეთეთ. მეორე ვარიანტი არის უფრო მარტივი. აი აქედან პოლიგონალ ლასო tool ავიღოთ და ნახეთ როგორ არის. ეხლა ეს ჩვენ ვიცით რომ წკაპებით ესეთ რაღაცებს აკეთებს, ხო? აი ესე წკაპი. ესეთ რაღაც. ნუ აქედან შეგიძლია დაამუშავოთ მე რაღაც ესეთი რაღაც მივიღოთ, მაგრამ შეხედეთ აქ კუთხოვანი კეთდება. მოდი ამისთვის ავიღოთ აი ეს ხელსაწყო, ნახეთ აი აქ. პოლიგონ იმას რა ქვია, ვექტორულ ხელსაწყოებში არის ესეთი რაღაცა, ფენთული. აი ფენთულით გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აი შეხედეთ. შემიძლია ესეთი რამე გავაკეთოთ. აი ფენთულითაც კუთხეები კეთდება თითქოს აი ესეთი რაღაცა სკაპებით. და კუთხეებს ღებულობთ, მაგრამ ესე კი არ მოიქცეთ. ნახეთ როგორ კეთდება სიმრგვალე. აი ფენთულით ერთ აი დავაცკაპუნე. აი ნახეთ აქაც დავაცკაპუნებ, მაგრამ ხელს არ აუშვებ. მაუსის ღირსას ნახეთ, ისე დავატრიალებ. ნახეთ კუთხოვანს კი აღარ ვიღებ მე, აი სიმრგვალეს ვიღებ, აი ეს. აი ესეთნაირად. შემდეგ ჩვეულებრივ აქაც იგივე დავაცკაპუნებ, არ აუშვებ ხელს. და აქაც აი ესე დავასრულებ აი აქ. ან მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. მე შეგვიძლია ეს დავამუშავოთ, ნახეთ. აი ეგ ვაცკაპუნებ ხელს არ აუშვებ და უბრალოდ ესე მაუს გადავატრიებ და სიმრგვალე მიეცეს. შემდეგ აქ ვაცკაპუნებ, აი აქ ვასრულებ. აი აქ ვასრულებ. შემდეგ ისევ აი აქ სადაც მოხრა უნდა გაკეთდეს, აქაც დავაცკაპუნებ ხელს არ აუშვებ და ისე ისე გავამოძრავებ. და დავასრულებ აი აქ. ეხა თუ ამის დამუშავება მინდა, მოდი კონტროლ პლუსით კიდე ახლოში მოვიტან. უკვე თეთრი ის არის მაქვს აი აქ, ხო ვიცით ეს? Direct selection tool-ი. ნახეთ? ჯერ დავაცკაპუნებ მოხსნი მონიშნოს და მე აი თეთრი ისრით ნახეთ. აი გადავაადგილებ, გადმოვაადგილებ აი ხების საშუალებით. აი ხები, როცა მაქვს აი აქ, ხების საშუალებით აი ესე ვარედაქტირებ. შემდეგ ეს პაზია, ვიცით ჩვენ, path selection tool-ი, ამიტომ აი აქედან როცა ვაკეთებ ამ ყველაფერს ესენი pass, აი ნახეთ აქ pass selection tool-ი მაქვს არჩეული და არა shape-ი, shape-ი რომ ქონდეს თვითონ შეივსებოდა ფორმით, ამიტომ მე მაქვს pass არჩეული. აქედან გამომდინარე აი აქ უნდა გავაკეთო ესეთ რაღაც pass-ზე გადავიდე და fill phase ფილ შევსება, ეს ჩვენ გაკეთებული გვაქვს. აი გამოჩნდა აი აქ. შემდეგ კოლორებიდან მინდა თეთრი. ოკეი, რილაქსზე დაწკაპუნებით, აი ჩაესხმება თეთრი ფერი. აქედან მარჯვენა რილაქსზე დაწკაპუნებით, უკვე delayed pass ვაკეთებთ. რატო? ეს კონტური რაც აქვს ამას ლურჯად, ეს აღარ გჭირდება. ვсё. აი მივიღეთ ის, რაც უნდა მიგვიღო. ერთი ვარიანტი აი ეს, მაგრამ რახან აი აქ გაკეთებული არის უფრო ესეთი წრილი დაბლოებებით შეგვიძლია ეს აი აქაც მაგალითად ესეც უნდა გაგვესწორებინა. აი მოდი ერთი გავაკეთოთ კიდე. ესე იგი რას ვაკეთებთ? აი ერთად გავაკეთოთ თქვენც მოსინჯეთ. ფენტულს ავიღებ. ესე იგი ერთი დაწკაპუნებით აი აქ მეორე კუთხე რო არ გაკეთდეს, ვაწკაპუნებ და მაუსის მაგაზე რელაქს არაუშებ ხელს და უბრალოდ ოდნავ გადავხე, აი ოდნავ. აი ეს. შემდეგ სადღაც აი აქ კიდე დავაწკაპუნებ. დაბლოება. აი ამის და ასეთი რაღაც დაბლოება რო იყოს აი აქ ეს. შემდეგ ისევ აქ ვაცკაპუნებ და რა თქმა უნდა არაუშვებ ხელს და ისევ გავამოძრავებ მაუსს, სიმრგვალე მიიღოს და არა კუთხე და შემდეგ დავასრულებ აი აქ. ამის დამუშავება მოხდება აი ამ ხელსაწყოთი აი აქ მაქვს მეს direct selection tool. ეხა პირდაპირო წერტილზე ვიმოქმედო, ნახეთ, ყველა წერტილს გადავაადგილებ.
ამიტომ ყველა იყო მონიშნული, ამიტომ ჯერ მოხსნი მონიშნას და შემდეგ ვიმოქმედებ წერტილებზე. აი ესეთნაირად. კიდე უფრო ახლოში მოტანა დამჭირდება, რომ აი ამ წერტილებზე ვიმოქმედო. შემდეგ ხები შეგვიძლია გამოვიყენო. აი ესე ალტის დახმარებით თითოეულ ხებზე ვიმოქმედო და ნუ მოკლედ ესეთი დამუშავება დამჭირდება ამისთვის. შემდეგ როგორც ვიცით, პაზებზე გადავერთობთ ლეიერებიდან, აი ლეიერებიდან პაზებზე გადავრთავთ. მარჯვენა ღილაკზე დაწკაპუნებით, ავირჩიოთ fill paz. თეთრი ფერი იყო არჩეული თუ არა და აი კოლორებში ჩამოვალ და თეთრს ავირჩევ. და ჩვეულებრივ მოხდება თეთრი ფერის ჩასმა. შემდეგ კონტური არაფერში ამჭირდება მარჯვენა ღილაკიდან, delay paz მივცენ და მივიღებ აი ესეთ რაღაც. მოკლედ და შემდეგ უკვე ძალიან მარტივად ამას თითეულ თუ ეს ერთ-ერთ სხვადასხვა ლეიერზე გვაქვს ჩასმული, კარგია და ამით მე უკვე რას ვიზავთ. აი მოვკიდებ თითეულს, ხელს გადავაადგილებთ. აი ნახეთ, ერთ ლეიერზეა თითქმის ყველა ჩასმული. აი რაც ყველაზე ცუდია. ამიტომ რა უნდა ვქნა ახლა ამისთვის? გადავიდეთ აი ლეიერზე, ეს მოვნიშნოთ. ანუ ეს ახლა სხვადასხვა ლეიერზე რო განვათავსოთ, რა უნდა გავაკეთოთ აბა ამისთვის? აი ნახეთ, ყველა არის ერთ ლეიერზე ჩასმული, რაც ძალიან ცუდია. ამიტომ ვერ არედაქტირებ. ამიტომ რა უნდა ვქნა მე, რომ ეს ახალ ლეიერზე გადავიტანო? აი წეხანაც გავაკეთეთ ეს, ყოველ შემთხვევაში ბევრჯერ გაგვიკეთებია ეს მოქმედება. რომ აი ეს ერთი ცალი, ან ნუ ნებისმიერი რომელიმე აქედან ერთი ცალი გადავიტანო სხვა ლეიერზე, რომ აი ესე გადატანის დროს ყველა არ მოხვებოდეს. აბა ვისახსოვს რა უნდა გავაკეთო ამისთვის. არ გახსოვთ? სტაფი მონიშნითაც ქვი, ხო, ან ქვიკ სელექშენი ან მეჯიკი, აგერ მოუნიშნე კი ბატონო, მონიშნით მერე. მერე რა უნდა გავაკეთო? მასზე მარჯვენა ღილაკით და layer via cut. და აი ნახეთ, სხვა ლეიერზე გაჩნდა აი აქ, ამას თუ გავთიშავ, აი ესენი სხვა ლეიერზე არიან. ეს აბსოლუტურად სხვა ლეიერზე, აი ნახეთ, უკვე მარტო ეს არის. და ძალიან მარტივად alt-ის დახმარებით აი ესე დავაკოპირებ, გადავიტან უკვე სადაც მინდა. აქ ეხა დიდი ვარიანტია ეს, control t-ს საშუალებით უკვე რას ვიზავ. აი ესე მარტივად. აი, აქაც alt-ის საშუალებით, აქაც შეიძლება წამოვიღო, დავაკოპირო რამდენიც მინდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს მოქმედებები ჩვენ ბევრჯერ გვაქვს გაკეთებული, ამიტომ გადაავლეთ ხოლმე თვალი. ამ ყველაფერს ახლა ყვითელი თეთრზე მაინდამაინც კარგად არ ჩანს და ახლა გავაკეთოთ მაშინ აი ეს გრადიენტული ჩასმა. ესეც მოდი ერთ ლეიერში, ერთ ჯგუფში მოვაქციოთ. დანარჩენ ჯგუფები შევკეცოთ, რომ ბევრი ქაოსი არ იყოს აი აქ. აი ეს. ახლა ჩვენ გვინდა უკვე ეს არის ნახეთ გრადიენტული ჩასმა აი აქ. აი გრადიენტული გადასვლა არის ფერებში. დრო აქ ეს რო ერთი ტონალობის ფერი იყოს, მაშინ კი ბატონო შეიძლება ცალ-ცალკე ჩაასხათ, მაგრამ უბრალოდ ფაქტია, რომ აი გრადიენტული ჩასმა გვაქვს აი აქ. შესაბამისად ესე მოგვიწევს ახლა ჩვენს გავაკეთოთ. მოდი ესეთი რაღაც მოვიმოქმედოთ. აი აქედან ელემენტარული ავიღოთ. აი ფიქსებიდან gradient overlay. აი. ოღონდ აქ ნახოთ
გრადიენტული ჩასმა, ესე არო. აი ერთ-ერთზე ავიღოთ გრადიენტული ჩასმა. ნახოთ რა ეფექტს მივიღებთ. აი ესეთნაირად, იმიტომ რომ ნახეთ პირველზევე რო ეს გავაკეთეთ აი აქ. ძალიან გადაფარა. აი ამ ერთ-ერთ კოპიაზე ავიღოთ ახლა ეს გრადიენტული ჩასმა და აი მივიღეთ დაახლოებით ეს ეფექტი. ოღონდ ახლა აქ სხვადასხვა ფერებია გამოყენებული, ხო? აი მაგალითად ახლა თვითონ შევიდეთ აი ამ გრადიენტში. აი აქ. ანუ აქ დაწკაპუნებით ეს ფანჯარა გამოვა და აი აქ ახლა მაგალითად რა ფერი მინდა. მოდი აი დაახლოებით ეს ფერი ავიღოთ ერთ მხარეს. მეორე მხარეს რა ფერი მინდა? დაახლოებით ეს ფერი ავიღოთ. აი ეს. ოღონდ მოდი აქ ცოტა გავამუქოთ. უფრო მეტი ეფექტი მივიღოთ. აი ნახოთ ჯერ ეს ამ ეფექტზე შეხედოთ რა ხდება. უბრალოდ აი ეს ფერი არა გვაქვს კარგად აღებული. აი ეს. ამიტომ მოდი კიდე ერთხელ. აი gradient overlay-ზე უკვე აქ შევდივართ. ნახე აქედან გამოძახება ჩვენ აქ მაგ აღარ გვჭირდება. ჩვენ შევდივართ უკვე აი აქ. აი ამ ეფექტზე უკვე ეფექტი დადებული გვაქვს, ხო? აიმიტომ აქედან გამოვიძახოთ. იმიტომ რომ ახალი ეფექტი სხვა იქნება კიდე. აი ამაზე დავაწკაპუნოთ და აქ აი, ახლა დავამატე მე აქ სხვა რაღაცა. ზუსტად ამაზე მან დავაწკაპუნოთ და მოდი აქედან აი მაქსიმალურად აი ეს ფერი ავიღოთ. აი უკვე აისახა რაღაც დონეზე. და შესაბამისად მოდი აქაც დუგნებავთ, აქედან ავიღოთ რაღაც ფერი აი ესე. და ოკეი, რილაქსე დაწკაპუნებით, აი მივიღეთ ესეთი ფერთა გრადაცია. უბრალოდ ახლა აქ ერთი რამეა გასათვალისწინებელი, რომ ნახეთ თვითონ აი ეს გრადიენტის კუთხე თვითონ კონტურვალობაც აქედან შეგვიძლია სხვადასხვა ვარიანტები ავირჩიოთ. აი რევერსი მაგალითად შეაბრუნებს, ნახეთ. აი შეაბრუნა. ესეც შეგვიძლია, აი როგორც აქ არის გაკეთებული, მაგალითად, უფრო მოწითალო აი ქვემოთ არის. და ეს საშუალები რაც აქ არის, მაქსიმალურად შეგვიძლია გამოვიყენოთ. ოკეი, რილაქსე დაწკაპუნებით. აი დაახლოებით მივიღებთ იმ ეფექტს. დანარჩენი აი აქ ეს თეთრი ეს ვარსკვლავის ასე ვთქვათ ეფექტი და ასე შემდეგ. უკვე ჩვეულებრივ ნახეთ შეგვიძლია აქედანაც მივიღოთ. ეგ ნახეთ აი თითქოს თუ ახლოს მოვიტანთ ამას. აქ არის ესეთი ეფექტი, აი ყველა წვრილმანი რო განვიხილოთ, აი თითქოს შეხედეთ აი ესეთი თავში ესეთი მომრგვალებული ფორმა აქვს შეგვიძლია აქედან ავირჩიოთ აი ეს. მაგალითად აი ეს რადიალური რაუნდი და ესა. ესეთი რაღაც ავირჩიოთ, აქ გადმოვიდეთ. და აი ნახეთ ელემენტარული მოდი სულ თავში ავიღოთ ეგ. აი რაღაც ახალი ლეიერი გავხსნათ და აი აქ ნახეთ ესეთი ეფექტი მივცეთ. აი ესეთი რაღაც. რომ მომრგვალებული იყოს. აქ აღარ გვჭირდება მეტი ეფექტების დამატება არანაირად. ეს დავხუროთ და უბრალოდ ეს რა თქმა უნდა აქ ახლა ფერი როგორ ჩავასხათ, აბა? აი ამაში როგორ ჩავასხათ ფერი? ანუ გაითვალისწინეთ, რომ ეს არის აქედან ვექტორული ხელსაწყოებიდან აღებული. როგორ ვასხავთ ამაში ფერს, აბა? ზე ხანძგა. არა. გავაზიარებ ახლა ეკრანს და გავაგრძელოთ. ანუ, ესე იგი, რას ვამბობდით, როგორ უნდა ჩავასხათ აი აქ ფერი? ანუ, რა ვარიანტები გქონდათ?
Alt-Backspace-ით ვერ ჩავასხავთ. Ну, აი ნახოთ თუ გნებ. კი, აი მაგალითად. კი ბატონო, აი ხა Alt-Backspace-ით შევხედოთ. მთლიანად iPhone-ზე ჩაესხა. ამიტომ ნახეთ რა გავაკეთოთ ამისთვის. ეს ბაზია, რა თქმა უნდა, აქედან აღებული ხელსაწყოს არის ბაზი. შესაბამისად გადავერთოთ აი აქ და აქ აიღო fill ბაზი და აქედან ავირჩიოთ, ну, რა თქმა უნდა, თეთრი ფერი. ან აქედან ნახეთ ეს ესე ჩვენ განხილული გვაქვს foreground და background კოლორები. ამ შემთხვევაში ხა რომელიც ავირჩევდით foreground თუ background? აი ამ შემთხვევაში თეთრი ფერის ჩასმა თუ გვინდა. რომელი ვარიანტი შეიძლება და აქედან აგვერჩია? თეთრი ფერის ჩასმისთვის დავაკვირდეთ აი აქ. foreground-ი არის წითელი, წინ. for background-ი არის უკანა. phone back. ხო, back. აერჩევთ background-ს, okay. ხილაში დაწკაპუნებით, აი მივიღებთ თეთრ ფერს. და ნუ შემდეგ უკვე კონტური არ გჭირდება. და რა თქმა უნდა, აქედან უკვე მივცემთ delay pass. და ლეიერებში თუ გადავალთ, აი ეს იქნება ამ ლეიერზე მოთავსებული. თავისთავად მე უკვე იგივე ვარიანტი გვინდა. edit-დან copy, შემდეგ copy, მსა paste specially and paste in place. და აქედან გამომდინარე მე უკვე რას ვიზავდით? control t და დატრიალება აი აქ 90 გრადუსით. enter ღილაკზე და აი მივიღეთ დაახლოებით ის ვარიანტი, რაც ჩვენ გვინდოდა. აი ეს შემდეგ ორი ლეიერია, რა თქმა უნდა, გაერთიანებული. control a, შემდეგ control t და რა თქმა უნდა ტრანსფორმაციას აი ესეთნაირად გავაკეთე. მივედით აქამდე. აბა რა ხდება თქვენთან? აი ესეთნაირად აი. შემდეგ უკვე ძალიან მარტივად შემიძლია დავაკოპირო და განვათავსო ისე როგორც ექსორაცია მოცემული. აი ესეთნაირად. მოკლედ დაახლოებით ესეთი დიზაინი მივიღეთ. და აქედან გამომდინარე, აბა კითხვები რა გვაქვს? რამე კითხვები გვაქვს ბარემ? შეგიძლია მითხრათ, რომ შემდეგ გავარჩიოთ რამე შეკითხვა დაგებადათ. გავიგეთ ყველაფერი თუ გვაქვს რამე შეკითხვა? იქა მიხვედი ბოლომდე? კი ბატონო, კი ბატონო. ესეც შეგვიძლია გავაერთიანოთ ვორსოროთ აი აქ. ერთ-ერთ ჯგუფში და white star-ი დავარქოთ ან რაღაც. ანუ ერთ ჯგუფში ეს გვექნება და შეგვიძლია მარტივად მიმოქმედოთ თითოეულ ჯგუფზე. მოკლედ ესეც ერთ-ერთი ეფექტი მივიღეთ აი ამ ტექსტური ეფექტებიდან. Ну, აქ საქმე იმაში იყო, რომ როგორ მიგვეყო ეს ეფექტი, ანუ კოპირების შედეგად, ასე ვთქვათ, თვითონ იმ კოპირებულ ლეიერებზე როგორ დაგვესვა, ასე ვთქვათ, როგორც შიდა ფერი, ისევე კონტურის ფერი. და ყველა ეს ხელსაწყო ფაქტიურად რა ჩვენ ვისწავლეთ, გამოვიყენეთ სხვადასხვა ეფექტებისთვის, შეიძლება ესე ითქვას. რა თქმა უნდა, ორჯერ სამჯერ ამას რო გააკეთებთ, შემდეგ უკვე ერთ-ერთი შეგიძლიათ ის ეფექტი მიიღოთ, რაც ზოგადად არის მაგალითზე. და ასევე შევისწავლეთ ფონტის შემოტანა, რაც თავარია, ხო? როგორ გადმოვწეროთ, როგორ დავაინსტალიროთ და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ახან ამ შემოტანას შევეხეთ.
მოდი თვითონ ფუნჯების შემოტანაც ნახოთ, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი აქტიური ახლა იმ დღეს აი ეს რო გვინდოდა ბექგრაუნდის გაკეთება, ხო? მე გითხარით რომ ეს არის ფუნჯები. ახლა ნახოთ ეს ფუნჯები, როგორ შეიძლება შემოვიტანოთ და გამოვიყენოთ. ანუ მახსოვს თქვენ გითხარით რომ რაღაც ფუნჯები გვინდა რომ გამოვიყენოთ ბექგრაუნდის დასახაზად. დასახატათ და გითხარით რომ ეს არის ესე იგი ფუნჯი რომელიც მე ფოტოშოპში ახლა დეფაულტად აი როგორც მაგალითად ამ შემთხვევაში შიფტი არ იყო ეს ფონტები რაც ჩვენ გამოვიყენეთ ასევე შეიძლება არ იყოს ყველა ფუნჯი იმიტომ რომ აი აქ მაგალითად ფრაშებში აი აქ შეგიძლიათ ჩამოშალო და ნახო აი აქ რა ბრაშები გვაქვს და ასე შემდეგ ან იგივე გამოვიძახოთ აქედან აი Windows-იდან. Brush. და აი აქ ჩამონათვალში ნახო. ფუნჯებზე რა მდგომარეობა გვაქვს, ხო? მაგრამ ყველა ფუნჯი რა თქმა უნდა არ იქნება. ამიტომ თქვენ თუ ის რაღაც ბექგრაუნდად გინდათ დასვათ რაიმე ასე ვთქვათ სტილის ბექგრაუნდი შეარჩიოთ და ასე შემდეგ. ამისათვის მოდი ესე კიდევ ერთხელ გეუბნებით, გადმოვწეროთ ფუნჯები. ახლა როგორ ხდება ფუნჯების გადმოწერა და შემოტანა ფოტოშოპში? აი ფონტს რაც შეეხება, ხო ბარემ ფონტზე გეტყვით. არსებობს ესეთი ფონტს წერტილი G ქართულ ფონტებზე, ეს მე მგონი იცით. და ალბათ გამოგიყენებიათ აქედან. ქართული ფონტები, ანუ რაც არ არის, ხო, ნახეთ განსხვავებული რაღაც ფონტია. BPG რაღაც არია და ეგეთი რა ნინო მთავრული აგერ BPG და ასე შემდეგ, ხო? ხშირად გამოყენებადია ხოლმე ეს BPG ნინო მთავრული მაგალითად. აი ქართულ მასე საიტებზე ხო მენიუზე და ასე შემდეგ, ხო? არის კიდე ესეთი ფონტი web fonts g აი ესეთი საიტია. ეს თქვენ გამოგადგებათ აი ვებ გვერდების ასაგებად რომ როცა ააგებთ ვებ გვერდებს იქ ფონტ მენიუს გასაკეთებლად უფრო სწორად რა მენიუსთვის აი აქ ბევრი ფონტია და მოძებნით აი აქ აგერ ხდება მაგალითად რომელიმე ფონტს თუ შევარჩევთ აი კონკრეტულად აი მაგალითად შევარჩიოთ იგივე BPG ნინო მთავრული ხშირად გამოყენებადი სორი აი მაგალითად ხელით დაყენება და CDN-ით დაყენება აი მას გადმოწერ თუ ხელით დაყენება გინდა და შემოვიტან თუ CDN გინდათ ანუ ლინკით ამით დააყენეთ. მოკლედ ესეც გამოგადგებათ ასე ვთქვათ ფონტებში როგორც Photoshop-ში ნახეთ ზეხან შემოტანა ისე გამოგადგებათ თქვენ საიტებზე მენიუს ასაწყობად. ეხლა ნახოთ თვითონ ფუნჯები როგორ ხდება ფუნჯების შემოტანა. აი მაგალითად ნახეთ იგივე Google-ში გადავიდეთ. და აი აქ არის ესეთი რაღაცა. Brush. აი Brush for Photoshop download. აი ესეთი რაღაცა. აკრიბეთ. ნახეთ. და გადავიდეთ საიტზე. აი პირველივე საიტზე. შედით. Brushes.com-ი რო არის. მიხვედით ხო აქამდე? კი, აი, უბრალოდ მიუთითეთ, რომ ესე იგი ფუნჯები ფოტოშოპისთვის და მე დაუნლოდა, ანუ გადმოწერა მიუთითეთ. და ესეთ brushes.com არის ეგეთი საიტი. აი, აქ შედით. პირველივე საიტზე და ამ ნებისმიერ ლინკი შეგიძლიათ აი, ნახოთ 50 ესა რა ქვია ფუნჯი მაგალითად. აქ 2500 თავისუფალი გადმოწერა აქვს. აი, აქ შედით და ნახეთ. აქ არის ესეთი, აი ნახეთ, სულ ფუნჯებია აი აქ. აი ბექგრაუნდისთვის რო გინდოდათ, იმას და მე გითხარით, რომ ეს არის ფუნჯი. ეს ახლა შე თუ ხატვარი ხარ, შეგიძლია შენ თვითონაც დახატო, მსგავსი რაღაცეები და მე ამას გასავლეთ ფუნჯად როგორ შეინახოთ, მაგრამ არის გამზადებულები. და ასევე შეგვიძლია ნახეთ აი
შეგვიძლია ეს პრემიუმი, მეგონი ფასიანებია. ამას ვერ გადმოვწერთ, სავარაუდოდ. ხო, მე მგონი ფასიანია, აი თუ დავაჭერ დაუნლოდს. აი მე მგონი ფასიანია, კი გითხარით. ანუ მაგრამ უამრავი არის უფასო. ეთქო, მივედით აქამდე. ნახეთ. მე რა ფაილ ტიპები ნახეთ როგორ არის. ვთქვათ, გვინდა ბრაშები, ხო, აი ფუნჯები. ბექგრაუნდისთვის მაგალითად, ტექსტურისთვის და ასე შემდეგ, ხო, ნებისმიერი ფუნჯი შეგვიძლია გადმოვწეროთ, აი. აი ეს განათებები, ეს ჩვენ ისედაც ნახეთ ეს განათებები სხვათა შორის. ჩვენ თვითონაც გავაკეთეთ მახსოვს ერთ-ერთ ლოგოზე. აი შევიდეთ ახლა მაგალითად აი აქ. შევიდეთ. და ნახეთ თავისუფალი გადმოწერა აქვს. ფრი დაუნლოადი მივცეთ. და ნახეთ ეს ჩამოიწერა ახლა ეს ფუნჯი. აი გადავიდეთ დაუნლოადებში. გადავიდეთ დაუნლოადებში და აი აქ ნახეთ. აი ეს ფუნჯი, აი lens play, აი ნა ეს. ეს იგივე ვარიანტით ახლა უნდა გავზიპოთ. აი ნახეთ. გავზიპოთ. და თუ შევალთ აი აქ, აი აგერ გვაქვს ჩვენი ფუნჯი. შეგვიძლია დავარქვათ ჩვენი რაღაცა ისა. სახელი მაგალითად ნათება ან რაღაც ეგეთი არაკნიშნულობა შეიძლება ქართულ შრიფტითაც ან თუნდაც ესე ნათება რაღაც ეგეთი არაკნიშნულობა ჩვენი სახელი დავარქვათ და ეხლა როგორ შემოვიტანოთ აგერ გამოწერილი გვაქვს მივედით ხო აქამდე გამზიპეთ და ნახეთ ფუნჯიც ეხლა როგორ შემოვიტანოთ ნახეთ აი აქ არის გამოვიძახოთ Windows-დან. Windows-დან გამოვიძახოთ, ნახეთ რა, brush, brush size. და აი აქ ნახეთ აი ამ წერტილზე. ესე ხაზები ვიწერტილი რო აქ დავაწვეთ, დავაწკაპროთ მაუსის კურსორი და აქ არის ესეთი რაღაცა, import brush. აი აქ import brush. და გადავიდეთ იქ საიდანაც სადაც გადმოვწერეთ აი დაუნლოადებში აი ეს lens flare brush-ი იყო შევიდეთ აი აქ და აი რა დავარქვით აი ნათება რაღაც ეგეთი ორჯერ წკაპით შემოვა აი აქ ნახეთ ბოლოში იქნება შემოტანილი აი ნათება აი ნებისმიერი აქ ავიღოთ ესეთი და ის არის საქმე ის არის რომ დიდათ იქნება აი აქ ნახეთ მოდი ერთ-ერთი მასე გადავიდეთ აი აქ. ერთ-ერთ ბექგრაუნდზე აი აქ ჩამოვშალოთ ეს. და აი აქ ნახოთ. აი ნახეთ რა მხელა აქვს, დიდია ნახეთ. ერთ-ერთ იმაზე დავდექი ხა მე ლეიერზე. სადაც წარწერა იყო და ნახეთ დიდი არის ეს. დავაწკაპონვი ხა ნახეთ. რაღაც ეს დიდი ეფექტი ექნება. ამიტომ ფუნჯი დავაპატარავოთ უბრალოდ. და აი ნახეთ 1500 და მეტი იყო აი აქ. ფუნჯი დავაპატარავოთ. აი ნახეთ როგორი ის მიიღო. Ctrl Z-ით დავბრუნდეთ უკან, იმიტომ რომ ეს აი აქ ფუნჯი აი ნახეთ 900-ია. ხო, ბევრია ეს დავაპატარავოთ, ავიღოთ აი რაღაც ესეთ 312. აი დავაწკაპოთ სადმე აი. მან ჩამოვშალოთ აქედან მაგალითად დავიღოთ სხვადასხვა ვარიანტები აი ეს ნათება რაც აქ ავირჩიეთ ჩვენ აი ავიღოთ აი ეს ფუნჯი ესეც დიდია დავაპატარავოთ ზომა
რაღაც ესეთი სააქვს რა. მძიმე ფუნჯებია რაღაც, აი გრაფიკა ნახეთ, ჭედავს, მძიმე ფუნჯებია. მოდი გადმოვწეროთ, აი ბექგრაუნდი რაც ჩვენ გვინდოდა და იმაზე უფრო კარგად გავარჩევთ ამ ყველაფერს. ნახეთ. შევიდეთ აი აქ. და გადმოვწეროთ ბექგრაუნდისთვის ფუნჯები. შეგვიძლია აქაც ჩავწეროთ კონკრეტულად რა გვინდა. აი ბუქ მაგალითად. გავირჩევთ ნებისმიერი სტილის, ნახეთ, აი ეს ჩვეულებრივი ფუნჯია. ამას რო გადმოწერთ, ეგეთ რაღაცას მიიღებთ რა. აი ველოსიპედები, ნებისმიერი ეს ყველაფერი ფუნჯია. და შეგიძლია დახატოთ ამ ფუნჯით აი ესეთი რაცაც აქ მივიღებთ, ასე ვთქვათ რა. ესეთი რაღაც ნახოთ. თუ რაღაცა განმანათლებლო რაღაც საწყობთ, აი ნახოთ, მივიღოთ. ესეც გადმოვწეროთ ერთ-ერთი და შევხედოთ. კი, გადმოწერეთ, გადმოწერეთ და ნახოთ რა, იმას მივიღოთ, რა ქვია. რა ეფექტი გვექნება. აი ეს. და შემოვიტანოთ. შემოვიტანოთ, ნახოთ. ესე იგი, ვიძახებთ Windows-იდან. brush და შემდეგ აი აქედან import brush. დაუნლოადებში გადავდივართ და აი აქედან შემოვიტანთ აი ამ ფუნქციას. ნახოთ რა. აი აგერ ავირჩიოთ აქედან. ეს დიდია, რა თქმა უნდა, ნახეთ 2500 ზომაა და ვაპატარაოთ. და ნახოთ რა ფუნჯია და რას წარმოგვიდგენს. ეს დიდია. აი ესეთ რაღაც ეფექტი აქვს სკოლის თუ რა. მერხის არის, აი ეს. აი ესეთი რაღაცა რა. ანუ შეგიძლია ააწყო მოკლედ გამზადებული ფუნჯებით. აი მოდი ახალ ლეიერზე ავიღოთ ეს ყველაფერი. როგორც ეს ლეიერი ავიტანოთ ზემოთ. ო პრინციპში ჩანდეს კარგად. აი ეს ლეიერი წავიღოთ. ნა პრინციპში ჩანს. აი ესეთი რაღაცა. ვერ გავიგე. ფუნჯები? აი Windows-იდან ვიძახებ menu brush. და აი ამ პანჯარაში არის ესეთი რაღაც, აი ღილაკი. ჩამოშლი ამ ღილაკს და import brush. მერე ჩამოდი ბოლოში. აი ბოლოში იქნება აი აქ. ბრაშები. რაც შემოიტანე, აი education brush, აი სპოლოში. რა წარწერა არის, მოდი დავაპატარაოთ. education იქნება ალბათ წარწერა. შემოვიტანე ხო? და
და ერთი რაც მინდა გითხრათ კიდე თვითონ ბრაშებზე არის მოქმედება. მოდი ამას ყველაფერს წავშლი ეხლა. და რა იგულისხმება აი ამაში მაგალითად. აი გაჩვენებთ. რა იგულისხმება ამ ყველაფერში? ეხლა ეს წარწერა, მოდი იყოს აქ თეთრი ფერი ჩავასხათ, ჯობია. ო, შავი იყო. აი მოდი წითელი ფერი თუ ჩავასხით. აი ეს ნახეთ, ფერი შეგვიძლია მივცეთ როგორც გვინდა. ეხლა რაც შეეხება ნახეთ, მოდი ფუნჯებზე მოქმედებას, ეხლა აქ შეგიძლია ეს გადაატარო ესე და რამოდენიმე ვარიანტი, რამოდენიმეჯერ ერთი და იგივე გაიმეოროს, მაგრამ ეს უფრო ჯობია ბეკგრაუნდზის ნახეთ, ფონისთვის ფუნჯებზე ნახეთ. დაბრუნდეთ უკან. და აქ იყო ნახეთ ბეკგრაუნდი, შეიძლება პირდაპირ მიუთითოთ აი აქ. აი მაგალითად ბრაშები და ბეკგრაუნდისთვის. ანუ ფონისთვის დაგჭირდება, რა დაგჭირდება, ხომ ნახოთ. შეიძლება სტანდარტული ბრაში ავიღოთ, აი. აი რა ჩვენ გვინდოდა თითქოს აი მაშინ რომ ნახეთ, აი თუნდაც ესეთი. next page-ზე ნახოთ. აი თუნდაც ესეთი, ანუ ფონი ახლა აქ რომელიც მოგვეწონება ჩვენ იმის მიხედვით შევარჩევთ. ნახოთ, მოდი ერთ-ერთი ავირჩიოთ. აი თუნდაც ესეთი. აი ეს ფონები რა ჩვენ დღეს ნახეთ. აი ჩამოვტვირთოთ. ამენ გონი ეს ფასიანია. ან რაღაც სხვა რაღაც არ ხოს, მოდი უკან გადავიდეთ და ნებისმიერი ავიღოთ. მოდი ავიღოთ აი. აი თუნდაც ეს იყოს. ან თუნდაც აი არ აქვს მნიშვნელობა, მოდი ავიღოთ ეს. აი თავისუფლად შეგვიძლია ჩამოვტვირთოთ. არათო, ან რამოდენიმე ცდის შემდეგ ალბათ. ორ შემთხვევაში მე ჩამოტვირთული მაქვს და ეხლა გაჩვენოთ, ანუ რისი თქმა მინდა. ნახეთ. აქ მაქვს მე ეგეთი ბრაშები ბეკგრაუნდისთვის. ნახოთ ბოლოში. ან აი აქ იქნება ესეთი, აი ეს ბეკგრაუნდის ბრაშები, აი ესენი. ანუ რისი თქმა მინდა, მე რო აქ გადავატარებ აი ამ იმას რა ქვია. მე ახალ ლეიერზე გადავიდეთ. ვთით ნახოთ. ესეც არ გვინდა. აა თეთრი იყოს. კი ბატონო, როგორც გინდა. უბრალოდ მე მინდა ხა გაჩვენოთ ფუნჯებზე როგორ ხდება კიდე რედაქტირება. აი ავიღოთ რაღაც აქ ფუნჯი, თუნდაც ეს იყოს ბეკგრაუნდის. აი ნახეთ, მოდი აქეთაც გადავიტანოთ აი ეგ. ბატონოც დიდი ფუნჯია ეს, მოდი მოდი ამას გავშლი ისე ამ там ნახოთ, ანუ აი ნახეთ აქ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ეხლა მე მინდა ბეკგრაუნდად ეს გამოვიყენო, ხო, დიდია, დავაპატარაოთ.
ნახეთ. ან მოდი სხვა ავიღოთ აქედან კიდე. ეს გრადიენტულები და ესეთი რაღაცები არ გვჭირდება. აი აქ ნახოთ, მქონდა background special special effect-ი, ანუ სპეციალური ეფექტებისთვის. და ნახოთ, აი აქ მე მქონდა გადმოწერილი. აი background brush. აი ნახეთ. აკაც ეს დიდია. ამას დააკვირდით ხოლმე, თუ აქ არ ჩანს რგოლი, ან ძალიან პატარა, ან ძალიან დიდი, ამას დააკვირდით ხოლმე რა. ნახე ნახეთ. თვითონ ფონჯის აი სხვაზე რო გადაგაქვს უკვე. და თვითონ აი შეხედეთ კიდე რა ასე თქვა მინდოდა. აი ფუნჯებზე რო გადახვალთ. აა ბრაშები, მოდი აი ნახეთ ეს. ეს წარწერა რაც იყო education-იდან. აა მე მინდა ხა თვითონ ტრანსფორმაცია ფუნჯების გაჩვენოთ, ანუ რაში მდგომარეობს. ესეც თქვენებს ნახოთ, დიდია. დავაპატარაოთ. აი რაღაც ესეთი ნათებები ხო, აი ნახეთ. ავიღოთ აქ თვითონ პრო. რაც შეესაბამება ალბათ აი მაგ. დაახლოებით ესეთი რაღაცა. ანუ აკაც აი ნახე ესეთ რაღაცას აი თითქოს ესეთი ეფექტი აქვს. ანუ ამის დახატვა და მსგავსი რაღაცები აღარ მოგიწევთ. და აგერ გამოიყენებთ ზა ფუნჯებს. ეხლა ნახეთ ესეთი გატარებისთვის და ესეთი ეფექტებისთვის აქ იყო ბეკგრაუნდისთვის ფუნჯები და სწორედ ეგ მინდოდა მეჩვენებინა. დავიღოთ აბა ერთ-ერთი რა. ხო, აი ესეთი რაღაცა. მოდი აბა ნახოთ ახალ ლეიერზე რა სიზავს ეს. აი გაატარა რაღაც, მოდი თეთრი ფერი ჩავასხათ. ან მოდი სხვა ფერი იყოს საერთოდ. ან შავი ფერი თუნდაც. აი რაღაც ბეკგრაუნდს დასვავს ახლა ეს, ხო? აი ნახეთ. ის თქვენ რაც გინდოდათ რა. ასე ვთქვათ, რაღაცა ფონი გაქვთ. და რაღაც გინდა დასვათ ბეკგრაუნდზე. აი. მეხუთეთ ხო? ახლა ესე რო გაატარო ეს, ნახეთ როგორი საქვს ფორმა აქვს, აი ესეთი რაღაცა რო გააკეთოთ. აი. ამიტომ ესეთი რაღაცა რო არ მოხდეს, შეიძლება აი მოდი ახლა დავაპატარავ ფუნქციას. შეხედეთ. დავაპატარავ ფუნქციას და უფრო კარგად მიხვდებით. აი ესეთი რაღაც რო გავატარო, ნახეთ ესეთი ერთნაირი ხაზი რო არ გააკეთოს რა. მინდა ბევრი მინდა ესეთი ეფექტი. ამიტომ ნახეთ თვითონ ფუნქციას აქვს ესეთი რაღაც. აი აქედან გამოვიძახოთ Windows-იდან Brush-ი. აი ეს. და ნახეთ აი აქ. აი აქ. აი იმაში, settings-ში ნახეთ Brush settings-ში.
შეგიძლიათ აი აქ ნახეთ ესეთი რაღაცები, აი spacing-ი გაუზა, ნახეთ ესეთი კი არ იყოს მიჯრილი, როგორც ახლა მე გავაკეთეთ ერთი მთლიანი ზოლი რო გააკეთე, აი ესე. ესე კი არ იყოს. ანუ შეხედეთ spacing-ი გაუზარდოთ მათ შორის. ანუ თითოეულ აი ამ იმას შორის. ნახეთ ახლა როგორი ეფექტი აქვს. აი ესე რო გადაატაროთ, სულ სხვა ეფექტი იყოს, მიხვდით? და ბევრი რო დაგჭირდეთ რამე. ესე გადაატარებით, ნახეთ, არ გააკეთებს ერთ მთლიან ზოლს, როგორც ესეთ შემთხვევაში, აი. და ამას ეფექტი საერთოდ, ნუ შეიძლება ესეთი ეფექტის დაგჭირდეს პრინციპში. აი ესეთი ერთი მთლიანი რამე. ყოველ შემთხვევაში, აი სეტინგები მაგისთვის აქვს, რომ შენ როგორი სტილიც გინდა, ისეთნაირად გააკეთო. ნუ ფერი ცოტა შევთ. დიახ. ახო, ამას ავტვირთავთ, რა თქმა უნდა, ხო? აი ზუსტად ამას ავტვირთავთ. აი ამ ვიდეოს, აი ესე. ასევე ნახეთ აქ. ხო, კი ბატონო, მაგითო გითხეთ, ეს არის ფუნჯები. შეგიძლია შენ თვითონაც მე ჩვენ რო შევქნით ფუნჯებს იმის შენახვას, ახლა ამის ასეთი ფუნჯები შენ შექმნას და ასეთ შემდეგ, ცოტა სხვა რაღაცა სჭირდება, ხატრობა და ცოტა სპეციფიკური ცოდნა, მაგრამ ჩვენი ნებისმიერი ფუნჯი, რასაც ჩვენ მოგვეწონება, ის დავამახსოვრებინათ როგორც ფუნჯი, მაგასაც გეტყვით. უბრალოდ აქედან ახლა ერთი ვარიანტი, რომ აი აქ სხვადასხვა ვარიანტებია, თუნდაც აი ამის, ახლა ეს დიდია, მოდი კიდე ესეც დავაპატარაოთ. ესე დავაპატარაოთ, აი ნახეთ. ესეთი რაღაც. ახლა აი აქ შეიძლება ესეთ ზოლზე გადატარებას ეფექტი არ ქონდეს. ფაქტია, რომ რა ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა ნახეთ ამისთვის მე რომ ესეთ გადატარებაზე ესეთი ხაზობრივი ეფექტი არ იყოს, გითხარით, აგეთ spacing-ს გაუზრდი და გადატარების დროს აი ეს რაღაცას გააკეთებს. ეს ერთი ვარიანტი. შემდეგ ნახეთ, აი აქ არის აი ეს რგოლი, აი ეს რგოლი. ნახეთ, აი ამას როგორც გამოძრავებ, იმის მიხედვით შეხედე, აი აქ ესეთი რაღაც თვითონ იცვლება ამის მდგომარეობა. ნახეთ, აი აქ. აი ესეთი რაღაცას გააკეთებს. ამის შემდეგ ამას ჩამოატარებ, აი ესე. ნახეთ, ეხლა ესე სულ სხვანაირი მდებარეობა აქვს ამას, ვიდრე აი ესეთნაირად, ნახეთ. აი აქ უფრო ესეთი რა. აი ნახეთ, თითქოს ის სხვანაირია, სივრცულია, ეს სხვანაირია. შესაბამისად, აი ამ ასე ვთქვათ. ამასაც მოიშველიებთ. ესეთ სეტინგებს და ნუ აქ არის მე ყველაფერი ჩაღრილი ეს ფუნჯები, აი რაც შეიძლება დაგჭირდეს თქვათ აი აქედან, ეს აიღო რაღაც წვეთების სახით ან რაღაცა ეს რუბლის სახით. პრო აი ეს მოდი ესეთი რაღაცა ავიღოთ, მოდი ცისფრო ვარიანტი. და გავადიდოთ ფუნჯი. და ესეთი რაღაც. თუ ეს პრო სივრცული გინდა, მაგრამ ხან ესეთი რუბლის ვარიანტია, აი ესეთნაირად. აი ესეთნაირად გააკეთე. რამოდენიმეჯერ დააჭერო, პრო გამოვხებ და მან აქ ვნახოთ ფუნჯზე რა ხდება. გამჭვირვალობა დაკლებული, მოუმატებ გამჭვირვალობას და აი ნახეთ. აქედან ანუ ორჯერ დაჭერა შეიძლება აღარ მოგიწიოს მე მაგიტო, ანუ ოფასიტი იყო დაწეული. აუ უწევ და ჩაულებრივ მუქი ფერის მას მიიღებ. როგორიც იყო აი ეგ მოცემული. ზომაშიდაც გაზრდი და ანუ აი ამ ასე ვთქვათ სეტინგები შეგიძლია ეს ყველაფერი დაამუშაო. მოკლედ აი ზომა ხო აქედანაც აი თავისთავად შეცვლიათ. მოკლედ გვაქვს რამე შეკითხვა ამასთან დაკავშირებით. ერთი შემოტანა რომ აი აქედან შემოგაქვს ისა, ოღონდ ბრაშებში უნდა იყოს, აქვს სხვა ნიუ ბრაში, აი ამას მე ახალი ბრაში შექმნას რაღაცებს ამას ნახავთ. უბრალოდ აი აქ ბრაშებში გადახვალ და აი ამ ღილაკიდან შემოვიტან import brush. აი აქედან. კარგით. აბა თუ რამე შეკითხვა გვაქვს, შეგიძლიათ კითხოთ.
Твара да დავალებებს ამასთან დაკავშირებით ველოდები. Შემდეგ რაც გავაკეთეთ, მოკლედ ყველა დავალება. რაც ვერ გავარჩიე შეკითხვა და თუ კიდევ გკითხეთ ისე და გეტყვით. ხო, არ ვიცი ხა, რაღაც არეულად იყო ფონტი. ხო. კი ბატონო, ძალიან კარგი, თუ ყველაფერი გასაგებია, მაშინ რა ვიცი, აბა დავალებები გადმომიგზავნეთ აუცილებლად, აი ეს ტექსტური ეფექტები და ასე შემდეგ, რაც გავაკეთეთ, ესეც გააკეთეთ. შეგიძლიათ აი აქ ახლა მაგალითად აი რა დაამატოთ, ნახეთ, ესეთ შემთხვევაში, ხო? სულ არ გჭირდება ჩვენ მაგალითად აი ამის შექმნა, თქვათ, აი ეს რაც შევქმნით, ეს ისინი რა ქვია, ჯვრები და ასე შემდეგ, ვარსკვლავების ვარიანტი. აი უფრო ლამაზად შეგიძლიათ ესე გაალამაზოთ, ხო? აი ფუნჯები მოიშველიოთ და ნახეთ ეს რაღაც ნათების ეფექტი რო შევქმნით. თქვენი ინტერპრეტაციით, თქვენი ფანტაზიით კიდე უფრო მეტად იმახნათ, რა ქვია, ეფექტური გახადოთ ის, რასაც აკეთებთ. კარგით, რავი, თუ შეკითხვა არაფერი გაქვთ, რავი, მაშინ რავი, დაგემშვიდობებით და ბავშვებს გადაეცით, რომ შემოვიდნენ, იმიტომ რომ მეტი და მეტი საინტერესო ლექციები გვექნება.